მშვიდობისა დაგეგმდეთ იმედის დილის სტუდიაში და ამ დროს გვიწევს ამინდის პროგნოზი. გავიგოთ ახლა ჩემთან ერთად, დღეს მე ვიქნები თქვენი მარიამ სანუგო. გავიგოთ. გავიგოთ. რა ხალ ამბიციები აქვს? როგორ ხასიათია დღევანდელი ამინდი? აწ უკვე პირველი აპრილი, რაღაც წყული ხომ იყო? ოჰო, მიდი გამოაცხადე ამაღად. 20 გრადუსი და არანაირი ნალექი ქუთაისში, ქარი კი შეგვაწუხებს ცოტათი, მაგრამ ეგ არაფერი, სამაგიეროდ მზეა. ოზურგეთში რა ხდება? 20 გრადუსი ასევე დღისით, 6 გრადუსი ღამის ტემპერატურა, ქარი აქ არ გველოდება. გადავდივართ ახლა უკვე ზღვისპირეთში, ბათუმში რა ხდება? უფს, ბათუმში წვიმა, 12 გრადუსი დღისით, 9 გრადუსი ღამის ტემპერატურა, ჩრდილო-აღმოსავლეთის ქარის დაუბერავს, მაგრამ ყველაფერი იქნება კარგად, მეორე ზაფხული მოდის. ფოთში მშრალად გავივლით ამ დღეს, 3 მეტრი წამი სიჩქარით დაუბერავს დასავლეთის ქარი და 11 გრადუსია დღისით, 13 გრადუსი დღისით, 9 იქნება ღამე, ზუგდიდში 21 გრადუსი დღისით, 6 გრადუსი ღამის ტემპერატურა, არანაირი ნალექი. რა შეეხება სოხუმს, 17 გრადუსია დღის ტემპერატურა, 8 იქნება ღამით. აქაც არველით ნალექს, არის მხოლოდ ცვალებადი მოღრუბლულობა. რა ხდება სვანეთში, მესტიაში გაუწვიმდება დღეს ჩვენს მოქალაქეებს. იქ 11 გრადუსი დღისით, 0 გრადუსი არის ღამის ტემპერატურა. მოდივართ ამ ბროლაურში, სადაც 18 გრადუსი გველოდება დღის ტემპერატურა, ჰაერი 7 გრადუსამდე დაიკლებს აწ უკვე ღამით. რა ხდება ჭიათურაში? 19 გრადუსი არის ნავარაუდევი დღისით და 6 გრადუსი იქნება ღამის ტემპერატურა, ტენიანობა 40 არის პროცენტი და ნუ ნორმალურად გაივლის ეს დღე. რა შეეხება ახალციხეს, წვიმა არის აქ და ანონსებული დღის გარკვეულ მონაკვეთში 14 გრადუსი დღისით, 1 გრადუსი არის ღამის ტემპერატურა. მოდივართ ბორჯომში, 15 გრადუსი დღისით, 2 გრადუსი ღამის ტემპერატურა და ოდნავი ღრუბლიანობა ნალექს აქ არველით. რა შეეხება ბაკურიანს, 10 გრადუსი არის ნავარაუდევი დღისით, 0 გრადუსი ღამით და ჩრდილოეთის ქარი დაუბერავს 3 მეტრი წამის სიჩქარით, მაგრამ განსაკუთრებული არაფერი. გორს დღეს გაუწვინდება, 17 გრადუსი არის დღის ტემპერატურა, 4 იქნება ღამით. გადავდივართ ახლა უკვე ცხინვალის მიდამოებში, სადაც 16 გრადუსი დაფიქსირდება დღის მაქსიმალური ნიშნული ჰაერის ტემპერატურისა, 3 იქნება ღამით. ნალექს არველით. ავდივართ მთებში, გუდაურის ნაბები გავიგოთ. გუდაურს დღეს თოვლი ეწვევა, 6 გრადუსი დღისით, მინუს 1 გრადუსი არის ღამის ტემპერატურა. თოვლი რა, თოვლჭაპი უფრო. ოსმალოსაც უბავო. ოსლო როარ ხი კიდე კარგი, 7 გრადუსი დღისით, 3 გრადუსი არის. ოსლო ჯობიაო. ოსმალოებს არ ვიცი გაუწვიმდება თუ არა. ლაგოდე ხი 17 გრადუსი დღისით, 7 გრადუსი არის ღამის ტემპერატურა. მოგეცათ ახლა საქმე, ხო? თელავი 15 გრადუსი დღისით, 5 გრადუსი ღამის ტემპერატურა. წვიმა არის აქ დავარაუდები. არ ჩამორჩა ამ ტრენდს დღეს გურჯაანი. 15 გრადუსი დღისით, 4 გრადუსი არის ღამის ტემპერატურა და არ ვერდით ნალექს. რა შეეხება სიყვარულის ქალაქს, სიღნახს, 14 გრადუსი აქაც დღისით, 6 გრადუსი ღამის ტემპერატურა. ოდნავი ხარი შეინიშნება სამხრეთ დასავლეთის მიმართულებით, განსაკუთრებული არაფერი. 14 გრადუსი იქნება აწ უკვე რუსთავში ტემპერატურა დღის განმავლობაში, ხოლო 6 არის ღამით და აქაც არის წვიმა მოსალოდნელი. რა შეეხება თბილისს, დღეს წვიმა დაგვიანოს სინოპტიკოსებმა, 14 გრადუსი დღისით, 6 გრადუსი ღამის ტემპერატურა, მაგრამ გული არ უნდა გავიტეხოთ, იმიტომ რომ ერთი კვირის წინ გაცილებით ციოდა და მაშინაც წვიმა იყო. ასე რომ მივიწევთ ზაფხულისკენ, მაინც სითბოსკენ, სითბოსკენ და ასევე მივიწევთ